კოსების განცხადებები ნიკამელია გველდება საკმაოდ დიდი ხანია ზუგდიდი და ნაციონალური მოძრაობის ლიდერი საღამომშვიდობის ბატონიკა და მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. პირველ რიგში საინტერესოა ჰესები უნდა აშენდეს თუ არ უნდა აშენდეს ქვეყანაში, ეს ხო მთავარი კითხვა, რაზეც ჩვენ ახალ საუბრობთ. თქვენი პარტიის პოზიცია საინტერესოა. მე მეგონი ნაკლებად მოვისმინე საერთოდ ამ უკანასკნელი დღეების განმავლობაში ვინმეს პოზიცია დიახას განგებხმა რომ ამ სიტყვას ვინმესი ვისაც ეთქვას ან ვისაც უთქვია რომ ჰესები არ უნდა აშენდეს ეს ასე კი არ დგას საკითხი და არავის არ დაუყენებია ამდაგვარად საკითხი რომ ჰესები არ უნდა აშენდეს იქ საუბარი იყო უბრალოდ ტურისტულ ლოკაციებში ერთი ტურისტულ ლოკაციებში რამდენად შესაძლებელია აშენდეს ან იქნებ შესაძლებელია არ აშენდეს და გაუფრთხილდეთ ტურისტული მიზიდულობის ცენტრებს და გავათავისუფლოთ ჰესების მშენებლობისგან. აქ წარიმართა დისკუსია, მაგრამ ხახნო, ეხლა იქ ჩემი პატივისცემის და მიუხედავად უბრალოდ სხვა მოსაზრებები მესმოდა, განსაკუთრებით ბოლო ერთ-ერთმა ექსპერტმა ბატონმა ბრძანა თითქოს რაღაცა უხილავ მესამე ძალაზე არასამთავრობოებსაც დააბრალა მე ნაციონალური მოძრაობა გარია რა შუაშია ხახნო აქ ნაციონალური მოძრაობა ბატონი აბაშიძე ყავთ იქ ტაბელური ექსპერტი ახლად ბოდიშით რაღაცა გამომწვარი რომელიც როგორც კი გაუჭირდება ქართულოცებას გამოიყვანენ ასპარეზზე რაღაც სარბენ ბილიგზე შორტებით მორბენალი ბატონი აბაშიძე გამოგო დაждდება ეთერში ხან იქ ბესელიას რაღაცას დააბრალეს თითქოს ისიგებდა ქთამს უაპელაციოდ მერე გამოვა რაღაც უხერხულია ბატონო ჩემო მართლაც აქ საკითხი ასე კი არ დგას საკითხი დგას სხვაგვარად რატომ მოხდა შეტაკება დიახას მე მთელი წილი ბრალეულობა ტვირთს ბრალეულობისას ვაკისრებ ხელისუფლებას და რთულია აქ შემეკამათოთ ხახნო მთელი ერთი წლის განმავლობაში მე მგონი უფრო მეტი ვიდრე ერთი წელიწადი ხელისუფლებამ შეაჩერა ამ მიკროჰესის მშენებლობა რა მოსაზრებიდან გამომდინარე იცით რომ ხალხი იყო იქ წინააღმდეგი და მათი ჭკუით ისინი წარმართავდნენ მოლაპარაკებას ადგილობრივ მოსახლეობასთან აი ხა გეკითხებით გუშინ წინ რა ახლად აღმოჩენილი გარემოება სქონდა ადგილი ხელისუფლების თვის რომ ხელისუფლებამ გადაწყვიტა რობოკოპების შეყვანა და ჰესის მშენებლობის განახლება ვინმე უთხრა ხელისუფლებას რომ ხალხმა შეიცვალა პოზიცია ბოდიში დავასრულოთ შეიძლება არა როგორც დავინახეთ იყო მკვეთრად დაპირისპირებული საზოგადოების დიდი ნაწილი და მოხდა შეტაკება ძალიან სამწუხარო რამ მაგრამ ამაზე პასუხი ვინმე ხომ უნდა აგოს მე მაქვს ჩემი დასკვნებით და ჩემი დაკვირვებით მივედი შემდეგ დასკვნამდე როგორც ჩანს ხელისუფლებას მიაწოდეს ინფორმაცია მათ შორის ხალბატონი ვიცე-პრემიერი ცქიტიშვილი იყო რამდენიმე დღის წინ აქტიურად ჩართული საჯარო მოხელეებს ხდებოდა პანკისის ხეობაში იქ სხვადასხვა ეთყობა ძალოვან სტრუქტურებს დაეყნო ხელისუფლება მათ შორის სუსის სპეციალურ ანუ კომუნიკაცია თქვენი საუბრიდან ოპერატიული ხონდა ხელისუფლებას პანკისთან კომუნიკაცია არა კარგი და არასაკმარისი რბილად რო ვთქვა არასაკმარისი კომუნიკაცია სხვა რაღაცის თქმას ვცდილობ დაიდო ინფორმაცია ოპერატიული მათ შორის სუსისგან და კონდაზვერვითი საქმიანობას აწარმოეს იქ მე ამაში დარწმუნებული ვარ და მე შეაჯამეს ეს სხვადასხვა წყაროებიდან მიღებული ინფორმაცია და თქვენს რო ევრიკა დიახაც მივიღეთ სასიამოვნო ინფორმაცია ჩვენ ხვალ შევალთ იქ დავიწყებთ ჰესის შენებლობას და ხალხისგან არ იქნება წყრომა ხალხი ამას არ გააპროტესტებს მაქსიმუმ რაღაც 2-3 ადამიანი გააპროტესტოს და რა მივიღეთ ხალხო შედეგად იმ ხალხთან ნორმალური საკომუნიკაციო სისტემა რომ საერთოდ შექმნილიყო და დაერწმუნებიათ რომ დიახაც ჰესის მშენებლობა არის კარგი რა 92 წლის ქალბატონი რატო ისროდა რიყის ქვას ჰესის მშენებლობა უნდა ასოცირდებოდეს რაიონის რეგიონის კეთილდღეობასთან ოჯახების მათ შორის კეთილდღეობასთან განვითარებასთან სიმშვიდესთან თუ მოდიხარ ჩემთან რეგიონში რაიონში და მეუბნებით რომ ჰესი უნდა ავაშენო და პარალელურად თავში მივთხამთ კეთს რა თქმა უნდა თან ხალხო ძალიან თორე დამასრულებიეთ კითხვა მინდა დავსვა ბევრი პოლიტიკოსი გველოდება დავასრულებ თუ შეიძლება შეგიძლიათ პარტიელებს მოუწოდოთ რომ ჰესის მშენებლობა არის საჭირო და რა ფორმის კომუნიკაცია უნდა შედგეს აი ამ ეთერიდან მოუწოდეთ საერთოდ აბსოლუტურად რა თქმა უნდა ხალხო რა თქმა უნდა
არაშენებულა პანკისის ხეობაში ჰესი აგერ ბრძანა ერთ-ერთმა თქვენმა სტუმარმა რომ ჯერ კიდე შევარდნაძის ხელისუფლების დროსაც კი მოხერხდა 2000-იანი წლების დასაწყისში ჰესის მშენებლობა და რამე ინციდენტი მოხდა რა მაგრამ რის თქმა მინდოდა და დამასულებით თუ შეიძლება რობოკოპები რო შეqავს და სპეცნაზი რო შეqავს იმ რაიონში სადაც იგივე რამ გააკეთე რო სპეცნაზი შეიყვანე გომელაურის ბრძანებით და არ ვიცი გახარის ბრძანებით და 19 წლის ბიჭი მოკალი საკუთარ ლოგინში ხო და დღემდე დამოკლეს მაგვილით კიდია ეს საქმე შენ თავს როგორც ხელისუფალს და იგივე ძალებით შედიხარ მაგრამ ეხა უკვე სხვა მიზეზით ეხა ეს მარტო ჰესის გამო არ იყო ეს წყრომბა იქ დიახაც მე ვცდილობ ეხა მართლა მინდა თავი და ბოლომდე ვიყო გულწრფელი და არანაირი სპეკულაციებით არ დავყავდე მაგრამ ვინმეს გონია რომ ეს ბრაზი ეს წყრომა ხელისუფლებისადმი იყო მხოლოდ ესთან დაკავშირებული კაცო როგორ შეიძლება იქ სპეციალიზაციაში შეყვანა დაუშვებელი იყო რას მიკეთებს გუბერნატორი კახეთის რეგიონის გვარიც კი არ ვიცი რაჯანდაბას აკეთებს გამეცით პასუხი აი რა არის მისი მოვალეობა ადგილობრივი ხელისუფლების რაჯანდაბას ზვიად ძიძიგურ დიახად კითხეთ რაჯანდაბას აკეთებენ ისინი ხახტო თუ საერთო ენა ვერ გამონახეს ადგილობრივებთან რომლებსაც ისევე როგორც თქვენს მეც სურს განვითარებული ხეობა განვითარებული რაიონი რატომ გონიათ რომ იქ ალბათონებს და ბავშვებს სიამოვნებდათ ხელკეტით გამოკიდებოდნენ სპეცნაზელებს არა მგონია უბრალოდ ეს იყო უპასუხისმგებლობა და მინდა რომ მოვასწრო პოლიტიკის ბატონიკა უნდა მოვასწრო ბოლო კითხვა ანუ თქვენი წილი პასუხისმგებლობა ამ ქვეყნის განვითარებაში ბუნებრივია გააქვთ ოპოზიციასაც ხო ანუ ჩაერთვებით თუ არა პროცესში და აპირებთ თუ არა ხეობაში მოსახლეობასთან კომუნიკაციას ამდენად მე არ დაგიმოვდა როდესაც ამკითხოთ თქვენ ახლა მე მისმევთ ესე იგი ჩვენ უნდა ჩავერთოთ იმიტომ ჩვენი წილი გვაქვს პასუხისმგებლობა ქვეყნის განვითარებაში და დიახაც ნამდვილად გვაქვს არჩეული ხართ ბატონო ამ პროცესში რომ დავარწმუნოთ პანკისელებმა ყველაფერზე საუბრობთ ხახნო გარდა იმისა თუ რა როგორ მოხდა ეს სპეცნაზი ხეობაში ერთი კითხვა დაგისვიათ ვისაუბრებ დავსვამ თქვენ შემდეგ სტუმართან ბუნებრივია ხელისუფლების წარმომადგენელი გვეყოლება პირველად მაქვს შესაძლებლობა რომ ეს კითხვები დავსვა იმ დღის შემდეგ შესაბამისად მე მინდა თქვენთან დავასრულო ანუ ჩაერთვებით თუ არა პროცესში ამ ქვეყანაში ჰესები აშენეს 60-მდე ჰესია ხო აშენებული მით უფრო ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში ყოფნის დროს ჰესების რამდენი ჰესის კიდე იმდენი აშენებულა ხო ეხლა დეფიციტური იყო ენერგო სისტემა და 2011 წლისთვის პროფიციტური გახდა და ექსპორტზე გავხონდა ხო ბოლო ეხლა ვის თუ არა ჩვენ არ გვესწავლება რას იკეთე მოაქვს ჰესის მშენებლობას მაგრამ 21 საუკუნეში ენერგეტიკოსების ხედან და ბევრჯერ ჩემზე უკეთესად იციან რომ სხვადასხვა მიმართულებით უნდა განვითარდეს ენერგოსისტემა მათ შორის მზისა და ენერგიის ერთობლივი სისტემები მაგაზეც საუბრობთ გადაცემაში მადლობა ასე შედეგად ხო მაგრამ საკითხი სხვაგვარად უნდა დგას ხახტო გახარია პასუხი უნდა აგოს თუ არ აგოს და ვინ უნდა აგოს? ეხლა ნახეთ როგორ დილების წინაშე აგოს და ხელისუფლება. თან ამბობს რომ იქ ქვამესროლაო პოლიციას ხელისუფლება იძახის. თან ვერსჯის ვერავის და ვერც დაჟჯეს, იმიტომ რომ ეხლა ხალხი არის ყოველთვის მართალი ხახტო. ჩვენ რომელიღაცა ჯგუფზე ხო არ ვსაუბრობთ და პოლიტიკურ პარტიაზე. ხალხი დაუპირისპირდა ხელისუფლებას. ესე იგი რა მოხდა? ხალხთან კომუნიკაციის არარსებობა იყო და როდესაც ხალხი გიპირისპირდება შენ ხელისუფლებას, ხალხი არის მართალ პოზიციაზე და შენ ხარ მტყვანი. გუში მაგალითად ბატონიკა სახელმწიფო უნდა იდგეს თუ არა მოწოდების სიმაღლეზე და უნდა დასაჯოს თუ არა დამნაშავეები როგორც ერთ მხარეს ასევე მეორე მხარეს ჩემთვის არა ჩემთვის პროვოცირება მოახდინა ისევე როგორც უმიზეზოდ რეზინის თვეების სროლა აი თქვენ გიყვართ თქვენ მარტი პარალელს გავავლებ უფრო დიდი მასშტაბის სისულელე გააკეთა გუშინ წინ ქართულმა ოცნებამ ბევრად დიდი მასშტაბის სისულელე ხეობაში როგორც გააკეთა მაგალითად ნაციონალურ მოძრაობამ ერთ ქუჩაზე ერთ კორპუსთან მიმართებაში თაბუკაშვილის ქუჩაზე გახსოვთ ხო ძალდატანებით რომ გამოასახეს ხალხი არა და უკეთეს პირობებს სთავაზობდნენ პირველი საშუალო სკოლის უკაც სთავაზობდნენ ბევრად უკეთეს ადგილზე საცხოვრებელ ბინებს მაგრამ ფორმა იყო საშინელი
და დიდწილად ამან ასახვა პოვო 2012 წელს. მადლობა. თქვენ გონიათ ეს გუშინწინდელი პანკისის ხეობაში ჩადენილი საარაკო დანაშაული უკვალოდ ჩაევლი? მადლობა, ბატონო. არა, ბოჭა, გაკოტრებულია, გახარიან დობა დაკარგული შინაგან საქმეთა მინისტრი ყავს ქართულ ოცნებას, მე ერთადერთ გამოსავალს ხედავ. ქართული ოცნების შინაგან საქმეთა მინისტრმა დაიხუროს კუდი და წავიდეს სახლში და ამის შემდეგ დიახაც შესაძლებელი იქნება დიალოგი ადგილობრივ მოსახლეობასთან, ანუ ხალხთან. ნიკა მელია საუბრობდა პირდაპირ ეთერში ნაციონალური მოძრაობის ლიდერი ზურაბ